COVID-19 მართვა ინტენსიურ თერაპიაში ამ თემაზე საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეულის მედიცინის სკოლის ინიციატივით ონლაინ დისკუსია გაიმართა, მასში ამერიკის, ისრაელის, გერმანიის და საქართველოს წამყვანი კლინიკების ექიმები მონაწილეობდნენ. დისკუსიის მიზანი იყო არსებული პანდემიის ყველაზე აქტუალური საკითხების გარშემო, როგორც ქართული, ასევე ევროპული და ამერიკული გამოცდილების და რეკომენდაციების გაზიარება. Ექიმები აუცილებლად ვალდებულები ვართ და კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავიზიაროთ იმ ქვეყნების გამოცდილება, რომლებმაც უკვე ეს ეპიცენტრი გაიარეს. ჩვენი ფორუმის მიზანიც სწორედ ეს არის, რომ უცხოეთში მყოფი ქართველი ექიმების, აი ამ ოქროს ფონდის გამოყენება, გამოვიყენოთ მათი გამოცდილება, გამოვიყენოთ მათი განათლება.